ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით, თქვენ ასევე პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ ჩვენი მოსმენა რადიო უცნობზე FM 98. ახლა ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ კადრები კოლონების დაძრვის მომენტიდან. პირველ რიგში შემოგთავაზებთ სტადიონის მიმართულებას და ნახეთ კოლონების მოძრაობა ჯერ ფილარმონიის მიმართულებით. ბრეთერში ადევნებით თვალყურს მსვლელობას დინამო სტადიონიდან და უკვე შეგვიძლია კადრები ვაჩვენოთ ავლაბრის მეტროდან დაძრული კოლონის. ეს არის ბარათაშვილის ხიდი, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვიღებთ ჩვენ ამ სიგნალს. სამწუხაროდ ავლაბრის სიგნალს ტექნიკური პრობლემებია, გადავდივართ ვაკის მიმართულებით, სადაც რამდენიმე წუთში უკვე კოლონა უნდა მიუახლოვდეს ფილარმონიას, სადაც მათ შეუერთდებიან სტადიონიდან მომავალი აქციის მონაწილეები. ეს არის პირდაპირი სიგნალი ვაკიდან, ჭავჭავაძის გამზირიდან, რომლებიც მიემართებიან ფილარმონიის მიმართულებით. თქვენ თვალყურს ადევნებთ ახლა უკვე გმირთა მოედანს. აქციის მონაწილეები ალბათ სულ რაღაც რამდენიმე წუთში, 10 წუთში ფილარმონიასთან იქნებიან. თქვენ ხედავთ კოსტავას გამზირს, ისინი ადიან ფილარმონიასთან. ვაკის მიმართულებას კი რამდენიმე წუთში ჩავრთავთ პირდაპირ ეთერში. ვაკიდან თავისუფლების მოედნიდან ქართული ოცნების მხარდამჭერთა მსვლელობა დიდი ხანია დაიწყო და მას წინ მოუძღვებიან თავისუფალი დემოკრატების ეროვნული ფორუმის მრეწველებისა და რესპუბლიკელების ლიდერები. აქციის მონაწილეებს შეუერთდნენ ასევე ამორჩეულთა ლიგის წარმომადგენლები, პარლამენტარი დიმიტრი ლორთქიფანიძე, ახალი მემარჯვენეების ყოფილი ერთ-ერთი ლიდერი დავით საგანელიძე. ვაკის პარკთან შეკრებლებს შეუერთდა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე მანანა კობახიძეც. და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი დავით უსუფაშვილი აქციის მონაწილეებისთვის სპეციალურ განცხადებას ავრცელებს: მე მინდა ყველა გავაფრთხილო, რომ თუკი დღეს აქციის დროს რაიმე სხვა მოწოდებები, სხვა ფურცლები დალიგდება, რომელსაც არ ექნება ქართული ოცნების ლოგო, ვთხოვთ ყველამ ვიცოდეთ, რომ ეს არ არის ქართული ოცნების დარიგებული. ჩვენ ყველა ატრიბუტიკაზე გვაქვს ჩვენი ლოგო და მათ ღიად ვარიგებთ. უსუფაშვილის ეს განცხადება ფეისბუქზე ბიძინა ივანიშვილის ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნდა. უსუფაშვილმა დღეს მის თითქმის უცნობი პირების მიერ დარიგებული ფურცლები წარმოადგინა, სადაც წერია: შენ გეკუთვნის ბინა.
ჩვენიდან ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში თავისუფლების მოედნიდან ჩავთოთ. ჩვენი კორესპონდენტი მალხაზ ჭკადუა ის იქ იმყოფება ამ წუთებში. მალხაზ, რა ხდება მოედანზე? რათია, ჩვენ გადმოვინაცხრეთ საკრებულო შენობის წინ, იქ სადაც სცენის უკანა მხარე არის, ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ქართული ოცნების წევრებს, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ ხალხის რაოდენობა იმატებს, აქ უკვე როგორც ვიათი ძიძიგურმა შეკრებილებს შეატყობინა, ის სამი კოლონა, რომლის დაძრული არის სამი სხვადასხვა მიმართულებიდან, დედაქალაქის სხვადასხვა ადგილიდან უკვე დაძრულია თავისუფლების მოედნისკენ და საავადმყოფოდ რამდენიმე წუთში ისინი შეუერთებიან თავისუფლების მოედანზე შეკრებილ ადამიანებს. ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ ქალბატონ ნინელი ჭანკუტაძეს, რომელიც გახლავთ ქართული ოცნების წევრი. ქალბატონ ნინელი, როგორია დღევანდელი დღის მოლოდინი და განწყობა? განწყობა ძალიან საზეიმოა. თქვენ ხედავთ მომღიმარ სახეებს, ბედნიერ ადამიანებს. გაზაფხული მართლაც ვერ შეგვიჩერეს და როგორც გაზაფხულის მოსვლა ვერ შეგვიჩერეს, ასე ჩვენ ვერავინ ვერ შეგვაჩერებს. ქალბატონ ნინელი, გარკვეული გამოცდილება არის ქვეყანაში, თქვათ, ასეთი შეკრებების, აქციების, თქვათ, არაერთი ოპოზიციური ფრონტი გვინახავს, რომელიც წერს. რით არის განსხვავებული ეს შეკრება სხვა წინანდელი შეკრებებისგან? განსხვავებულია იმით, რომ ჩვენ შემოვიკრიბეთ ისეთი ადამიანის გარშემო, რომელიც აუცილებლად მიგვაღწევინებს გამარჯვებას და შემოდგომაზე ჩვენ ქართულ ხალხთან ერთად, ყველანი ერთად ავიხდენთ ქართულ ოცნებას. რაც შეეხება დღევანდელი დღის შემდეგ დაგეგმილ ღონისძიებებს, მე როგორც ვიცი, ქართული ოცნება აპირებს რეგიონებში გასვლით ღონისძიებების დაგეგმას. ერთი ორი სიტყვა ამაზე როგორია? კი ბატონო, ეს ამით თქვენ იცით, რომ დღეს ვიწყებთ და ეს გაგრძელდება არა მარტო თბილისის მასშტაბით, ეს უბრალოდ თბილისი, ყოველთვის თბილისიდან დაიწყება ეს, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ დედაქალაქი იქნება და ყოველთვის დარჩება დედაქალაქა თბილისი. და გავალთ რასაკვირველია რეგიონებში და ზუსტად ასეთივე ხალხმრავლობა იქნება იქ. დიდი მადლობა, ქაპიტანი. ჩვენ შეგვიძლია ასევე ვისაუბროთ ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს, ბატონ დავით უსუფაშვილს, რომელიც ამ წუთებში შემოგვიერთდა. ბატონო დავით, მოგძანდით. იგივე კითხვას დაგისვამთ, რაც ქალბატონ ნინელს დაუსვით. ჩვენ გვინახავს არაერთი ოპოზიციური შეკრება, манифестаცია, დემონსტრაცია და ასე შემდეგ. რით განსხვავდება დღევანდელი შეკრება წინანდელი შეკრებებისაგან? განსხვავდება პირველ რიგში იმით, რომ დღეს ჩვენ ვიწყებთ, დღეს არ შევკრებილი ვართ, იმიტომ რომ რავე დავავთავროთ. ჩვენ ძალიან ბევრჯერ შევკრებილი ვართ. მე მინდა ყველას დიდი მადლობა მოუხადო ყველა იმ შეკრებისთვის, რაც დღემდე იყო საქართველოში სიმართლის, სამართლიანობის, უკეთესი საქართველოს მოთხოვნით, მაგრამ იმ შეხვედრებს ჩვენ მართავდით როგორც თითქოს დამასრულებელ, საბოლოო აკორდს. დღეს ჩვენ არჩევნებამდე 4-5 თვით ადრე შევკრიბეთ იმისთვის, რომ ერთად დავიწყოთ 100,000 ადამიანმა ერთად გავაკეთოთ ეს საქმე და მე დარწმუნებული ვარ, ეს იქნება სრულიად განსხვავებული სტარტი საარჩევნო წარმატებისთვის. ეს იქნება განსხვავებული ჩემი აზრით იმითაც, რომ იქნება გაცილებით მეტი რაოდენობა ადამიანების, ვიდრე ოდეს მე გვინახავს ჩვენ ამ ტერიტორიაზე და ეს იმ პირობებში, როდესაც ძირითადად თბილისელები არიან დღეს აქ მოწვეულნი. ჩვენ ყველა რეგიონში ჩავალთ, ყველა რეგიონში გვექნება ანალოგიური შეხვედრები და ეს ყველაფერი ერთად დაწყებული საქმე ერთად გამარჯვებით დასრულდება შემოდგომაზე საპარლამენტო არჩევნებში. ბიძინა ივანიშვილმა შემოიტანა სრულიად სხვა მუხტი, სრულიად სხვა წესები პოლიტიკაში. მან თავისი საქმიანი კვალი დააჩინა პოლიტიკურ ცხოვრებას და სწორედ 5 თვით ადრე ასეთ შეკრება, ეს არის იმ გეგმის ნაწილი, რომელიც მას აქვს, რომელიც კოალიციას აქვს და ჩვენ ამას წარმატებით გავართმევთ თავს აუცილებლად. ერთი შეკითხვა მაქვს, ბატონმა ზვიაძიძიგურმა არ გაგვიმხილა ის, ასე ვთქვათ, დამაგვირგვინებელი თუ დასმითი ნაწილი, თვითავად ესე უწოდა ღონისძიების დასმით ნაწილი, თითქოს თქვენ გაგვიზიაროთ, გაგვიმხილოთ რა აქვთ ორგანიზატორებს დაგეგმილი ბოლოსთვის? ვერც მე გაგიმხელთ, იმიტომ რომ სწორედ გეგმაზე როდესაც საუბარი, ყველაფერი გეგმით უნდა წავიდეს, იქნება ძალიან საქმიანი და ძალიან ლამაზი ღონისძიება დღეს. პოლიტიკოსებთან ერთად აქ არიან შეკრებილი საზოგადოების ცნობილი წარმომადგენლები, ხელოვანები. ჩვენ შეგვიძლია ერთ-ერთ მათგანს ვესაუბროთ, ბატონ რეზო ჩხეიძეა მობრძანებული 27 მაისის აქციაზე. ბატონ რეზო, რამ გადაგაწყვეტინა დღევანდელ აქციაზე მოსვლა? დღევანდელ აქციაზე მოსვლა კი არა, უნდა მოფრინდეს კაცი, იმდენა დიდ მოლოდინთან არის დაკავშირებული. ჯერ პირადად მე მგონია ხელმძღვანელი მისე ივანიშვილი პიროვნება მეტად უჩვეულო პოლიტიკაში და მისი ყოველი სიტყვა ჩვენ გუჯერა იმის გამო, რომ მან უკვე მთელი რიგი დიდი ამბები ჩაატარა ქართული კულტურის ამაღლებისათვის და ადამიანი როდესაც ასე ფიქრობს, როგორ შეეწიოს ერს, აი ეხლა უკვე ეს ჩამოყალიბდება როგორც სახელმწიფო პოლიტიკა, როგორც პარლამენტიდან მიმდინარე პოლიტიკა, როგორც პრეზიდენტიდან მიმდინარე პოლიტიკა.
საქართველოს გაიშლება მხრებში, იმიტომ რომ ჩვენ რა გავიყავით, ნახევარ საქართველოს წასული იყო საზღვარგარეთ მოკლაბური საშუალებად. ხელოვნება აღარ არსებობდა, კინემატოგრაფია დახურული იყო. გამეფებული იყო რაღაცა უცნაური დამოკიდებულება ხალხს შორის. მიწების გაყიდვა არ გამიგონია, შეიძლება მიწა გააქირაო. მიწის გაყიდვა შეიძლება, მიწები ვიყიდებოდა. ძალიან დიდი მოდის ის პროდუსერი მარშტებს შეზღუდულებართ. საერთო დროის აკეთე შეზღუდულები ვართ. ძალიან მადლობას გიხდით რომ ჩვენთან ხართ და ავიდე? კი ბატონო. კი ბატონო. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აქ პოლიტიკოსებთან ერთად არიან საზოგადოებრივი ცნობილი წარმომადგენლები, ხელოვანები, ქალბატონ ნინელი ჭანკვეტაძე, მიესალმა გამოსვლელებს, ადამიანებს, რომლებიც შეკრებილები არიან თავისუფლების მოედანზე, მოვლენათა განვითარების შესახებ ჩვენ უახლოეს ჩართვებში შეგატყობინებთ. მადლობა, მალხაზ ჭკადუა საუბრობდა თავისუფლების მოედნიდან პირდაპირ ეთერში და ჩვენ ვინაცვლებთ ვაკის მიმართულებით, ვაკის პარკიდან მომავალი კოლონის ამსახველი ვიდეო კადრები ჩვენ უკვე მივიღეთ და შეგვიძლია პირდაპირ ეთერში იხილოთ. ეს არის რაღაცა ფანტასტიკური სოლიდარობა სამოქალაქო და ადამიანური, რომელიც თბილისელებმა ერთმანეთის მიმართ გამოავლინა და არა მარტო თბილისელებმა. დღეს დიდი კამპანია იწყება მთელ საქართველოში, დაგვირგვინდება ეს კამპანია გამარჯვებით ოქტომბერში და აი ამ ხალხის უმრავლესობა მოვა პარლამენტში. პარლამენტში იქნება ხალხის უმრავლესობა და აღარ იქნება ერთპარტიული და ერთპიროვნული მართლობა. მთელი ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის მონაწილეობას ღებულობთ ამ მსვლელობაში, რითაც თანადგომას უცხადებთ პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას და რითაც გამოვხატავთ უზენაეს ნებას ჩვენი ერისა. დღეს აბსოლუტური ნაწილი ჩვენი საზოგადოების ჯანსაღი ნაწილი შემოუერთდება ამ მსვლელობას და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით გამოვხატავთ ამ ნებას კონსოლიდაციისა ამ ბოროტმოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ. დედაქალაქის მაცხოვრებელთა ერთად დრომის ხალისის სიმხნევე და მუხტი უნდა გავწევდეს მთელ საქართველოზე ჩვენი მოთხოვნითა და მოწოდებით ყველანი არჩევნებზე. არჩევნების მეშვეობით ერთად მივიდეთ ტოტალური სამართლობიდან საპოლიტიკო სამართლიანობისაკენ. ამის დემონსტრირება არის დღევანდელი შეხვედრა ამ განწყობის საქმეთქცევის დემონსტრირება. ეს იყო ვიდეო მასალა ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიიდან. კოლონა, რომელიც ვაკის პარკიდან დაიძრა, უკვე უახლოვდება ფილარმონიას. დინამო სტადიონიდან წამოსული მსვლელობის მონაწილეები კი ამ დროისთვის უკვე გმირთა მოედანს გასცნენ. რიგითი გამვლელები, რომლებიც მანქანებით გადაადგილდებიან საყურებითა და ტაშით ხვდებიან აქციის მონაწილეებს, მსვლელობის მონაწილეთა უმრავლესობას ქართული ოცნების მაისურები აცვია და აღჭურულები არიან დროშებით და ლურჯი ყელსაბამებით. აქციის მონაწილეებს გავლა უწევთ ყვითელ ფორმებში ჩარცმულ საორგანიზაციო ჯგუფის წევრების მიერ გაკეთებულ ცოცხალ ჯაჭვს შორის. საორგანიზაციო ჯგუფის წევრები ამბობენ, რომ ისინი მსვლელობის უფრო მეტად ორგანიზებულობას უზრუნველყოფენ. თამარ მეფის გამზირი მთლიანად გადაკეტილი იყო რამდენიმე წუთის წინ. ამ წუთებში სააგენტო პირველზე გავრცელდა ინფორმაცია, რომ დემოკრატიულ მოძრაობაში ნინო ბურჯანაძის აქციაზე მისვლის შესახებ ინფორმაციას არც უარყოფენ და არც ადასტურებენ. მისივე ცნობით სახალხო კრების თბილისის აქტივი ქართული ოცნების კოლონებს სრული შემადგენლობით უკვე შეუერთდა და თავისუფლების მოედნისკენ მიემართება. რაც შეეხება სახალხო კრების აღმასრულებელ საბჭოს, ისინი თავისუფლების მოედანზე 3 საათისთვის მივლენ. ქვენ ახლა კაცი ხედავთ თავისუფლების მოედანს.
სადაც ადამიანები უკვე დილიდან იწყებდნენ შეკრებას და ამჟამად უკვე სავსე არის ეს მოედანი, ისინი ელოდებიან კოლონებს, რომელიც თბილისის სამი მიმართულებიდან დაიძრა. მე შეგახსენებთ, ეს იყო დინამო სტადიონი, ვაკის პარკი და ავლაბრის მეტრო. Რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვბრუნდებით ეთერში.